ნუ ანათებ რა გასიქ. რატო დგახართ? რა მეხდება? აზრი არა ვარ. ჩემ ქალაქში აღარ გამაჩეროთ ეხლა. ამ ბაზრის ამბავზე ხომ არა ხართ? ხელმძღვანელი ვინ არის? მანქანაში ჩაშუქე. უკაცრავად რატო რა ხდება? პატივცემულებო რა ხდება? რა ხდება? ხელმძღვანელი ვინ არის? ხელმძღვანელი ვინ არის? ბიჭო. რას ხედვი? შეიძლება ორი სიტყვით გითხრათ. რამე მოხდა კრიმინალი თუ ბაზრის ამბავზე ხართ? ერთი ლუქმა უშავშავლობთ, ერთი ლუქმა ისა მოგვიდა. ის ლუქმას ვერ წაგვართვან. აი ეგ არის მაგათ მიზეზი. უნდა აქვთ უნდა და ის ამოქმრან. დღეს რატომ? დღეს რატომ? დღესა. დღეს იმიტომ რომ ნუ როდისღაც რო უნდა მოსულიყვნენ. დღეს იქნებოდა, ხვალ იქნებოდა, როდისღაც იქნებოდა, მაგრამ ჩვენთან მოვიდა ინფორმაცია, რომ დღეს აპირებდნენ შემოსვლას და ფაქტიც სახეზე არის, რომ აგერ დადიან ამ წეკრანებით და ელოდებიან ჩვენ გასვლას, მაგრამ ჩვენ აქედან არ გავალთ. ცოცხალი თავით ჩვენ აქედან ვერავინ ვერ გაგვიყვანს და ურჩევნიათ მშვიდობიანად დაგვანებონ თავი, რომ ქართველი ქართველს უნდა უპირისპირდება ვიღაცა მათხოვარი და მაიმუნი არაბებისა და ვიღაცეების გულისთვის რა. ქართველი ქართველს ნუ დაგვიპირისპირდება, თორე ჩვენ უკან წამსვლელები არაფერზე არა ვართ. რაღაცა ჩვენ გადაღებული გვქონდა სასამართლოს გადაწყვეტილება რომ გადმოსცეს უფრო სწორად მოვაჭრეებს და ვადა არ გვითხრეს რა ვადაში იყო გაფრთხილება და კამერების გარეშე თუ გითხრეს ვადა. მოვიდნენ იმ დღეს მოსულები იყვნენ და ხუთი დღე მოგვცეს ვადა, მაგრამ ჩვენ ჩაბარებით არაფერი არ ჩაგვიბარებია, მაგრამ ჩემო კარგო, თუ სასამართლოზე მიდგება საქმე და სასამართლოთი წყვეტავენ რამეს, ხო? ამათზე ადრე ციკლაურმა მოიგო სტრასბურგის სასამართლოში, ეს ბაზარი დაიბრუნა, მაგრამ ციხეზე შევიდნენ და შანტაჟით ხელი მოაწერინეს და ჯობიათ ის გაქექონ და ის გააკეთონ და ის გაითვალისწინონ რა გააკეთეს, რომ ამათ ისე არ მოვიდეთ, აქ მოთხარა თხარა კატა გამოთხარაო, თავი დაგვანებონ. ჩვენ ვართ ჩვენ ადგილზე, ვშრომობთ ჩვენი პურის ფული რომ ვიშოვოთ, დანარჩენი ყველაფერი აბსოლუტურად ზედმეტია უკვე და თავი დაგვანებონ იმის მაგივრად, რომ საქართველოში ჩვენ დაგვეხმარონ, ყველაფერი გაანადგურეს და აქეთ ხელი შეგვიწყონ, რომ სამსახურები მოგვცენ, არც არაფერს გვაძლევენ და პირიქით ჩვენ ნაშრომს გვტაცებენ და ამათ არ იციან მშიერ ადამიანს რა შეუძლია. ნებისმიერ ცხოველზე საშიშია მშიერი ადამიანი. გადიხარ და ჩვეულებრივ ადმინისტრაციულ ჯარიმას დაგიჯერებ..